გამარჯობა, ეხლა დავიწყეთ სარწყავი სისტემის მოწყობა. აი ესე. აგერ აქ დაყენდება სპრინკლერი აი იმ კუთხეში და აქ დაყენდება 6 ცალი სპრინკლერი. აი რაც შეეხება იმ ზოლს, აი აქედან რო ჩანს. და არ მგონი ეს. აქედან რომ ჩანს ეს ზოლი, ამ ზოლში უნდა დავგო მცენარეები და აქ გავაკეთებთ წოთლიან სისტემას. კომპიუტერიც ჩიგნით გვაქვს, ახლა განახებთ. აი, კომპიუტერიც აქ ისურვა ეპატონი. გამოყვანილი გვაქვს კიდევაც აი ეს კოფრი, აი კომპიუტერი აქ არის.